თბილისის ბაგა-ბაღებში აღსაზრდელთა საყოველთაო რეგისტრაცია გრძელდება. პორტალი 10 საათზე გაიხსნა. რეგისტრაციას 2-დან 6 წლამდე საქართველოს მოქალაქეები ან ბინადრობის უფლების მქონე ბავშვები შეძლებენ. იმ შემთხვევაში, თუ მშობელი ვერ ახერხებს ბავშვის ელექტრონულ რეგისტრაციას, მას შეუძლია განაცხადით მიმართოს საცხოვრებელ ადგილთან ახლოს მდებარე რაიონულ სერვის ცენტრს ან სასურველ საბავშვო ბაგა-ბაღს. Რეგისტრაციის ადგილის განურჩევლად ყველას შეუძლია რეგისტრაციის გავლა თბილისის საჯარო საბავშვო ბაღებში ადგილების შეუსებამდე. მთავარი აქ პრობლემა რაც უნდა გაითვალისწინონ, მათ შეუძლია წინასწარ ნახონ ჩვენს ვებგვერდზე თავისუფალი ადგილების რაოდენობა ბაღებში. იმ შემთხვევაში თუ ელექტრონულ რეგისტრაციას ვერ მოახერხებენ, მიმართონ სასრულ საბავშვო ბაღს და გააკეთონ, დაწერონ განცხადება რესერვს. 18 ასამდე აღსაზრდელის მიღებას შეუძლებთ, ამ ეტაპისთვის რეგისტრირებული არის 8 ასამდე აღსაზრდელი.